რაღაც მნიშვნელობები აქვს და ნუ გაინტერესებს კატერის აგება ესე აი ესე ერთად მონიშნავთ და ინსერტზე აი ახლა აირჩევთ ამ იმას კატერში წერტილებს და ვсё აი ესა ახლა გაფანტულია ეს წერტილები იმიტომ რომ ეს შემთხვევითი რიცხვები ავიღე და შემთხვევითი რიცხვები დროს გაფანტულია ხოლმე კორელაციის კოეფიციენტი რო გამოვთვალო ახლა იქნება პატარა იმიტომ რომ შემთხვევითი რიცხვებია და ამათ შორის არ არის კავშირი კორელაციის კოეფიციენტი ესე ითვლება ხო ჯერ ერთი ის უნდა მონიშნოთ ერთი ცვლადის მნიშვნელობები მერე მეორე ორივე მონიშნეთ მე მგონი მეორეში ა და ბ ერთად უკვე მაგიტო აჰა აჰო აი პატარა რიცხვი გამოვიდა რა კორელაციის კოეფიციენტი ყოველთვის უნდა შეადაროთ ეგეთ რიცხვს ორი კვადრატული ფესვი n-დან n არის რაოდენობა აქ ახლა 28 რიცხვი ну ай вхედავთ რომ ეს ნაკლებია ამაზე ეს მინუსი უნდა მოაშოროთ და ისე შეადაროთ ხოლმე და ну ай ნაკლებია მაინც ხო ну ეს ის არის აი იმას გიჩვენებს რომ როცა კორელაციის კოეფიციენტი ნაკლებია ამაზე ეგ იმას ნიშნავს რომ ამათ შორის არ არის წრფივი კავშირი ამ ცვლადებს შორის ну დავაჭერთ F9-ს ეს იცვლება სულ ხანდადებითია ანუ არ ყოფითი მაგრამ ყოველთვის აბსოლუტური სიდიდით ნაკლებია ამაზე და ну კავშირი არ თუ გინდა რეგრესიის სპიდს დახატო, აქ დააკლიკებ და add trend line დააჭერ და დახატავს რეგრესიის სპიდს. ამ შემთხვევაში აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წრფივი კავშირი არაა და აი აქ უნდა მონიშნო display equation on chart and display r square. და აი ამ განტოლებასაც დაწერს წრფის განტოლებას. გასაგებია, მადლობა. აა, ეხლა მე მგონი, დაი, გინდათ დასვენება, თუ გინდათ დავისვენო და მე გამოგიგზავნით ამ იმას, თუ გინდათ ეხლავე დაიწყეთ. როგორც მე ეხლავე დავისვენო. ჰო, პირდაპირ დავით.